ეს არის პირველადი ჯანდაცვის ციფრული დიაგნოსტიკური ცენტრი. აპარატს აქვს ახალობლივი ინტელექტი, რის საფუძველზეც მას შეუძლია პაციენტის ჩინილებიდან გამომდინარე შეკრიბოს ანამნეზი და ჩაატაროს პირველადი კლინიკო-ლაბორატორიული კვლევები. იმისთვის, რომ დავიწყოთ კვლევის პროცესი, საჭიროა რეგისტრაცია. რეგისტრაციის უჭირდება პირადი ნომერი ან თითის ანაბეჭდი, ან ხოლმე ეტაპზე შევუყანოთ პირადი ნომერი და დავიწყოთ კვლევის პროცესი. გთხოვთ, დადგეთ ხით. ეხლა მიმდინარეობს სხეულის მასისა და წონის განსაზღვრა. შედეგები მოცემულია მონიტორზე. გადავდივართ ჩემთან კვლევაზე. ეს არის ორგანიზმში გაცხიმოვნების ხარისხის დადგენა. მოიჭიდეთ ხელით. შედეგებიც გვექნება. გადავდივართ შემდგომ კვლევაზე. ეხლა ზომავთ სხეულის ტემპერატურას, აიღეთ ეგ გადამცემი, მიდეთ შუბზე და დააჭირეთ ილაკ ხელი. ატონა, მივიღეთ უკვე. მოგზანდით, ეხლა გადავდივართ უკვე სისხლის სისტოლურ და დიასტოლური წნევის გაზომვაზე. ვთქვათ, მოათავსოთ ხელი ბოლომდე. ა მანიპულაციის საშუალებით ზომავთ სისტოლურ და დიასტოლურ წნევას და ვითვლით აგრეთვე თვალს. დავალოდოთ შედეგებს. მონაცემებს აპარატი გვაძლევს როგორც მატერიალურად შედეგების სახით, ასევე ატვირთავს კლაუდზე, რის საშუალებითაც შემდეგ ეთიკური სპეციალისტი ჩაუტარებს ონლაინ კონსულტაციას პაციენტს საჭიროების შემთხვევაში. გადავდივართ შემდგომ კვლევაზე, ვიკვლევთ სისხლში ჟანგბადის კონცენტრაციას. ელექტროკარდიოგრაფიულ კვლევაზე გადავდივართ. შეგვიძლია ამ გადამცემების საშუალებით მოახდინოთ გულის მუშაობის რიცხვის ჩაწერა, რომელსაც მონიტორზე მივიღებთ. შედეგს შეგვიძლია მონიტორზე გამოსახულით გაიშიფროს ექიმის მიერ და ასევე მატერიალური სახით ამოვიწოთ. შეგვიძლია ონლაინ რეჟიმში კლაუდზე ავტვირთოთ და ექიმ სპეციალისტის კონსულტაციაც მივიღოთ. სისხლის ნიმუშის მიხედვით შეგვიძლია გავზომოთ სისხლში გლუკოზის, შხამჯავას, ქოლესტერინის რაოდენობა და ლიპიდურის სრული სპექტრი. პასუხებს, ანუ გამოკვლევის შედეგებს ვიღებთ როგორც მატერიალურის სახით, პასუხების სახით, ასევე კლაუდზე ვტვირთავთ, როგორც აღნიშნეთ, მივაწოდებთ ექიმ სპეციალისტს, საჭიროების შემთხვევაში ჩატარდება ონლაინ კონსულტაცია პაციენტისთვის. დიდი მადლობა.